მასკისა და ტრამპის დაპირისპირებას უკვე გამოეხმაურა შათირანთ ზაზა, რომელმაც გვითხრა, რომ თურმე დიპ სტეიტი გადასული არის ახალ მოქმედებაზე, ახალ ეტაპზე და ილონ მასკის ხელით ცდილობს, რომ მოშალოს ამერიკის პარტიული და პოლიტიკური სისტემა, რომ მერე თავის თავზე მოიდგოს და ამას დაარქვას ხალხის მმართველობა. ანუ მდიდარი ადამიანი აპირებს, რომ თავის თავზე მოირგოს მთელი სისტემა? ანუ ორი მდიდარი ადამიანი, რომელსაც 9 მილიარდერი ჰყავდა ამ კაბინეტში და თან მთელი ტექ ბილიონერები მხარს უჭერდნენ. იმათში რაღაც განხეთქილება მოხდა იმ თემაზე, როგორ უნდა მოერგოთ მთელი ეს სისტემა თავის თავზე. ეხა ერთი ტიპი განძე გადგა და ცალკე ცდილობს თავისი პონტის მოხოდვას. და ეს ყველაფერი შათირანთ ზაზას აზრით არის ძალიან განსხვავებული ვიდრე ისა თუ რასაც აკეთებს ბატონი ბიძინა დაჩი ბერაიას, ინჯიევის კლანისა და შალვა რამიშვილის ხელით. ანუ ეს პონტი მოსულა აქეთ რა, მაგრამ აი მასკი და ტრამპი რო გაიყვნენ და ერთმანეთში თემაობენ ეხა ეს ვაფშე სხვა დიპ სტეითის ბაზარია რა. ბატონი ბიძინა თემას ალაგებს.